გორის მოსახლეობა ქალაქის ქუჩებიდან ნარჩენების დროულ გადანას ითხოვს. ჭავჭავაძის და კიდევ რამდენიმე ქუჩაზე ნაგვის ურნები გადავსებულია. მდგომარეობას განსაკუთრებით ჰაერის მაღალი ტემპერატურა ართულებს, რადგან ქუჩაში უსიამოვნო სუნი და ანტისანიტარია. ქალაქის მოსახლეობა კეთილმოწყობის სამსახურის მხრიდან უფრო ეფექტურ მუშაობას და ნარჩენების დროულ გადანას ითხოვს. გორის კეთილმოწყობის სამსახურში კი აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. მოახლოვდები თუ არა, ძალიან საშინელი სუნი დგა. არ შეიძლება, იმიტომ ბავშვები დადიან, ხალხი დადიან, ავადმყოფი ხალხი არიან, ზოგი ჯანმრთელია და არ შეიძლება ესეთი სიმინძურე ქალაქის ცენტრში. თან ცენტრ ადგილზე არასოდეს, მე აქ დაბადებული, აქ გაზრდილი ვარ და ესე ნაგვის ისინი არ დამინახია ურნები. ეს არის ბაქტერიების და გამავრცელებელი ინფექციის პირველი წყარო. Patroni უნდა ყავდეს და უნდა დროულად გაიტანონ ნაგავი და ეს არ იყოს ქუჩაში სავსე გადატვირთული მთელი დღეობით და კვირაობლივ. ის სისუფთავია უფრო საჭირო, უნდა გაიწმინდოს აი ეს ნაგვის ბუნკერები. გასუფთავებული უნდა იყოს ცხელა ამ სიცხეში, ესეთი გადატვირთული არ უნდა იყოს ნამდვილად. რაც უფრო გასუფთავებული იქნება, უფრო კარგია მოსახლეობისთვის.